Коалиция με τις αντοκατηρεύεις της κομμουνικατσίας μα ρεγουλήρεπερ ερωνούλ κομισίας μας και ρισιάς έχαμε κανονίσει ίντερπρετήρεβες για την εσάβλεπεν. Τα μαούτσο δεν μα ρεγουλήρεπελς τα ρεγουλήρων μαούτσο δεν πλέψα δε σακαπέλο κομπανία ψωρίς ούρτι έρθοπα δε αρεπίρικη τχέλη σε ουσάλλον αν προσές ρόγουρτ σε σουκοί με ουχτάρα. Коалиция στα άρμα ματγεν λεβμα λεβαν τόλι τζεμ τρεβαν τελ πρέσ κομπερενσία ζε γάνες χαδρών κομμουνικατσίας μα ρεγουλήρεπελ με ερωνούλ μα κομισία μ τάργουια κανονί τάγκης ρεβουλή βάλτε βουλεβα. Τα δάτγεν ηλβάτε ψι άργα μου ακατνά ινφορμασία η μαούτσο δεν πλέψα δε μαούτσο βλόμπις τρανζίτσε αυτορίζε βουλή πίρεβις έσχεπ ρόμοτα μη μερτα στέβουλε Το λιτισκάν μερτεύει τώρα αμαγκάμο ητσουία πρόσθεσης καρτούλεμπα κοαλτσία με τις αδοκατήρευεις της μόλτσοδευς μάριγουλη ρεβελ κομισίας τα βυσέικα ως κανονής αρεσόρη ίντερπετατσίης καντα κατά τγας κμέδι την αβιτζεβίρας χελσέ ουτσκόπ σάγνισνουλή κανονής επεκτούρα δαχστρούλεμπα στην αγουμπεκ σεμπτχόβαση Τόγορς κοαλτσίης σάρμα ματγεν λεπι άμπομπεν μαστκέρις πρίνципі шеструлеба минимум ორიკვირი ტაგვიენ დებადარაც ისე და შეზღუდულ ორთვიან ვადას კიდევ უფრო შეამცირებს ის რომ დრო დაიკარგოს ამი საფრთხეები პირველ რიგში შექმნა კომისიამ, ვინაიდან კანონი ამოქმედა 16 ივლისს, შესაბამისად გამოქვეყნებისთანავე, კანონში ერთმნიშვნელოვნად წერია, რომ მაქსიმუმ ერთი კვირის ვადაში კომისიას უნდა გამოექვეყნებინა ინფორმაცია საკაბელო ოპერატორებისა და სატელევიზიო მაუწყებლობის შესახებ. ეს არის პირველი ფაქტი, რამაც გამოიწვია კანონის ეფექტურად ამოქმედების გადადება. კაცრად უნდა გაემიჯნოს უფლებები და მოვალეობები და როგორც ლევანმა ისაუბრა, ცალსახაა საკაბელო ოპერატორის ვალდებულება, რომ სიგნალი ყველა ტელევიზიის მიაწოდოს მაყურებელს. ამიტომ ზუსტად აქედან გამომდინარე, რომ ეს არის ხანმოკლე მოქმედების დოკუმენტი და მასკერი ძალიან მცირე პერიოდზე ვრცელდება, ჩავთვალეთ, რომ მხარეებს არ აქვთ იმის დრო, რომ მოლაპარაკებები აწარმოონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მხარეების კვეთრად გაიმიჯნა მხარეების ურთიერთვალდებულებები და სამწუხაროდ საკაბელო ოპერატორებისთვის ასე გადაწყდა, რომ მათ უნდა მიაწოდონ სიგნალი ეს მათი ვალდებულება. ეს არის პოლიტიკა, როგორც ჩანს, რომ პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, ჩხიგინით დიდი ზიანი მიაყენონ ამ პროცესს. ხან გამოიგონეს წერილი, ხან მერე დაზღვეული, მერე გამოიგონეს სიგნალის მიტანა, მერე კიდე რაღაცები გამოიგონეს, მოკლედ და რასთავარი იგონებენ იმასაც კანონში არ წერია და ამის უფლება მათ არ აქვს. ჩვენ არ უნდა მისცეთ მას საშუალება ასეთი პატარ-პატარა ეშმაკობებით შეუშალონ პროცესს ხელი.